რისგან შედგება საშოს ჯანმრთელი მიკრობიოტა და რა არის მისი ფუნქცია? ჯანმრთელი მიკრობიოტა შედგება სასარგებლო ბაქტერიებისგან. ყველაზე მნიშვნელოვანი ლაქტობაქტერია კრისტატუსი გახლავთ, რომელიც ეფექტურად გვიცავს ბაქტერიული, სოკოვანი და პაპილომა ვირუსული ინფექციებისგან. რა ნიშნები მიუთითებს ვაგინალური მიკრობიოტის დისბალანსზე? საშოდან შეცვლილი ფერის გამონადენი, ქავილი, წვა, ტკივილი. როგორ შევინარჩუნოთ ჯანსაღი ვაგინალური მიკრობიოტა? აუცილებელია ინტიმური ჰიგიენის დაცვა და სწორად შერჩეული პრობიოტიკი. პროვაგი გახლავთ ერთადერთი პრობიოტიკი ქართულ ფარმაცევტულ ბაზარზე, რომელიც შეიცავს ლაქტობაქტერია კრისტატუსს. რამდენი სახის პროვაგი არსებობს? არსებობს ორი სახის პროვაგი: პერორალური, ანუ დასალევი და ვაგინალური. ეფექტურია თუ არა პროვაგის გამოყენება საშოს სიმშრალის დროს? ეფექტურია, რადგან ის ახდენს საშოს ფლორის აღდგენას, დატენიანებას, იცავს საშოს ინფექციებისგან. შეიძლება პროვაგის მიღება საპროფილაქტიკოდ? აუცილებელია. რატომ უნდა მივიღოთ ორივე სახის პროვაგი ერთად? ამ შემთხვევაში მკურნალობა კომპლექსური და ეფექტურია. ვაგინალური კაფსულა სწრაფად აღადგენს ადგილობრივი მიკრობიოტის ბალანსს, პერორალური ფორმა კი უზრუნველყოფს მის ხანგრძლივ შენარჩუნებას. შედეგი გახლავთ ძლიერი, სტაბილური მიკრობიოტა და ვაგინალური ინფექციების ნაკლები რეციდივები.